Ushinde axlobit 19 saatze axalcixeshi Rabatis tsixis restavratsiisas ubeduri shemtkhovis shedegad ert-erti musha tsixis kedlidan chamovarda da gardaitsvala. Sasrapo dakhmarebis samsakhurshi shemtkhovis shesakheb shetqobineba 19 saatsa da 28 tsutse shevida. Axalcixis tsentris restavratsia sakhmtsipo byudzhetis saxsrebit mimdinareobs da axalcixis ert-ert tsvelobas adrindeli yarsakhe ubrundeba. Shemtkhovis adgilze mesqi arkhis axalcixis biuros reporteri Manuchar Gogolauri gushi sagamodan mushaobs isakhla pirdapir etershi isaobrebs Manuchar gismit. Diyak ახალციხეში უბედური შემთხვევა წუხელ დაახლოებით 8 ნახევარზე დაფიქსირდა სოფელ კლდეს მკვიდრი მამუკა ბლუაშვილი ახალციხის რეაბილიტაციაზე მუშაობდა მუშად როგორც არაოფიციალურად აცხადებენ ჯერჯერობით მიზეზი ზუსტი მიზეზი გარდაცვლის დაუდგენელია როგორც არაოფიციალურად აცხადებენ აქ უკომენტაროდ მამუკა ბლუაშვილმა ერთ-ერთ კოშკზე მუშაობისას დამცავი ბედი შეიხსნა თოქს ხელი გაუგშვა რის შედეგად იგი ჩამოვარდა და ადგილზე გარდაიცვალა ნათესავები და მეზობლები მას დადებითად მოიგადებით პიროვნებად მოიხსენებენ 19 საათსა და 28 წუთზე შემოვიდა პოლიციიდან შეტყობინება რომ არაბათის ტერიტორიაზე და ახლობელ ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე და გამოვარდა ხარაჩოვიდან ვიღაც უცნობი პირი რომელიც მე არ ვიცოდი გვარდა სახელი და ინტუიციურად გასულიყო სასტრაფო ბრიგადა სასტრაფო ბრიგადა რომ მივიდა იქ აღმოჩნდა გვამი ვიცი ძალიან კარგი უმაღლესი იმისთანა კარგი რომ სოფელში მაგის ნაცმას ვერავის ვერ ვერავის ვერ ნახავთ ისეთი კარგი ადამიანი ნუ უჭირდა დაანახა უჭირდა გაჭირებული კი არის მაგრამ აღნიშნულ ფაქტზე უკვე დაწყებულია აღძრულია სისხლის სამართლის საქმე გამოძიება სახალციხის რაიონული პოლიცია აწარმოებს ხოლო რაც შეეხება თვითონ გარდაცვლის მას უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა და იგი უკვე გადასვენებულია საკუთარ სოფელში მამუკა ბლუაშვილის ოჯახში მცირეწლოვანი ვაჟი და მეუღლე დარჩა დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ახალციხიდან ჩვენი კორესპონდენტი მანუჩარ გოგოლაური საუბრობდა